ბარო, გამეია? რასა? რო შვებ, ბიჭო? ბიჭო, ნორმალური ვიქნებ. ტახი! ბიჭო, სადა რა გინდა? მოგი ბიჭო, რაც ამის დღესი განე სიმონ გავია, სიმონ კმირის სიმლობასო, სიმონ და გამეიქეცი, ეგრევე გავიეს მიუვალ მეთქი აქანე სიმონ. ხო ხვდები ბიჭო? შენ ბიჭო, ნორმალური იყო ხარ, დამაღებ ძმაო, ხო? შენ ძმობას ფიცა ვარ, არ გინდა მაკმილები სიმონ არ დააპლომბე. ჩემი გამეიყენე. 15-ვე შენს განკარგულებაშია შენ ძმობას ფიცა. აი, რომელი ეხლა უკანა სიმონ თამაზეა შევბიდი რაცა საღეჭი მინდაო მაგას არ დაადო ხელი. ამაღებ თავი შენ ნორმალური იყო ხარ. მაგი ახლა თუ გეუხერხულება ჩემი და იგი რაცხა საცხა ბავშვებისას ვისღაც წავწავთხე გევაგროვებ ჯიბაში აგერ კბილებს არჩი ე იგი კერიესის გარეშეა სიმონ. გაწიე ბიჭო, რა ნუ გამაღებ ხარ, მაზიალოს კაცი გეუნე. ერთი მაცადე რა არის ეს გარეთ დაელოდეთ ბატონო. დაუჯერე ბიჭო. მედიცინის მუშაკის მაინც. გაწიე ქალბატონო რომელი კბილი გტკივა თქვა? უკანა საღეჭი. კაი. ამიხადე? აა. დამიქოქე? აა? ბოდიში, სიმონ ლევიკეს ვახტი იგანა ბაზრობაზე და ამომყვა ახლა ხო ხვდები გამომყვა იგინე ეს რაღაცეები. გარეთ დაელოდეთ თუ შეიძლება. მიბრძანდები, აბა მობრძანდები, კი მობრძანდით, აბა მიბრძანდებას ახლა დავიწყებ და ამანებ. ბარო ექიმი. წავედი გამია სიმონ და გარეკე შენ მოვა. ისე ხოლმე შო ბიჭო ვინა ეს ვისი.